ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე შექმნილი პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის თავმჯდომარის ევროპული საქართველოს წევრის სერგი კაპანაძის განცხადებით მოწმე, რომელიც ხორავას ქუჩაზე მოზარდების მკვლელობისას მანქანაში იჯდა და ხედავდა ყველაფერს, რაც მის წინ ხდებოდა, დეტალებზე არ საუბრობს. კაპანაძის თქმით, აღნიშნულ თვითმხილველს სავარაუდოდ ჩვენების მიცემა კიდევ ერთხელ მოუწევს. დროებითი საგამოძიებო კომისიის წევრის მამუკა მდინარაძის თქმით, იორდანიშვილი შემთხვევის ადგილიდან სულ რამდენიმე მეტრი დაშორებით იმყოფებოდა, როგორც მდინარაძე აღნიშნავს, სამწუხაროა, რომ ეს ადამიანი ვერაფერს იხსენებს და მომხდარის შესახებ ჩვენებას არ იძლევა. ხორავას ქუჩაზე დღეს ის პირი გამოიკითხა, რომელიც 1 დეკემბერს არასრულწლოვნებს შორის დაპირისპირებისას შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდა. მოწმე ნიკოლოზ იორდანიშვილი ადგილზე იმ ავტომობილით იყო მისული, რომლითაც 1 დეკემბერს ხორავას ქუჩაზე იმყოფებოდა. საქმეში არსებობს უამრავი მოწმე ჩვენება, რომ ის ადამიანი, რომელიც ახლა ბოლოს გამოკითხეს, იყო შემთხვევის ადგილიდან სულ რამდენიმე მეტრის დაშორებით. და ამ ფონზე არის ძალიან სამწუხარო ის, რომ ეს ადამიანი ვერაფერს იხსენებს და არ იძლევა ჩვენებას იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა. დეტალებზე საუბარი ზედმეტია. ხა შეფასებები კი ბატონო, ეს ადამიანი იმყოფებოდა შემთხვევიდან სულ რამდენიმე 5 მეტრში მაქსიმუმ და ამის ფონზე ძალიან სამწუხაროა, რომ რაიმე ხელსაყრელ ინფორმაციას ადამიანი არ იძლევა. მე დასკვნებისგან თავ შევიკავებ. ყოველ შემთხვევაში ძალიან რთულია იმისი დაჯერება, რომ 5 მეტრში უყურებდე მოვლენათა განვითარებას და შემდეგ არ გახსოვდეს ამის შესახებ არაფერი. ეს არის მოწმე, რომელიც იჯდა მანქანაში და ხედავდა ყველაფერს მისი მანქანის წინ, რაც ხდებოდა. მან ჩვენ ახლა მოგცა ჩვენება. სავარაუდოდ კიდევ მოუწევს მას ჩვენების მიცემა უკვე კომისიის გაფართოებული შემადგენლობის წინაშე. ახლა მე გულთვალგეთ, ჩემი შთაბეჭდილება არის, რომ შეუძლებელია ადამიანს, რომელიც წინაც ხდება ასეთი დანაშაული, ეს არ დაენახა, თუმცა ის დეტალებზე არ საუბრობს. რატომ არ საუბრობს მაშინ? შესაძლოა თავის დროზე ზეწოლის. რა შეეხება იმას, თუ რატო არ საუბრობს, ამას დაკავშირებით ჩვენი დასკვნები გვექნება. ეხლა წინასაც თავ შევიკავებ თქმისგან, ბევრი მიზეზი შეიძლება არსებობდეს ამისთვის, მაგრამ ფაქტი ერთია, როდესაც ადამიანის წინ ხდება ასეთი რაღაც, ცოტა არ იყოს დაუჯერებელია, რომ ის ვერაფერს ვერ იხსენებს და ვერ ხედავს. ისიც ამოსო დაახლოებით 20-25 ადამიანი მონაწილეობდა ჩვენში.